ბატონო ოლივერ, საბჭოთა პერიოდში საბჭოთა მოქალაქეებს ჰქონდათ იზოლაციის გამო და პროპაგანდის გამო, რომელიც მაშინ იყო, სულ სხვა წარმოდგენები საბჭოთა კავშირზე, განსხვავებით იმ ადამიანებისგან, რომლებიც ცხოვრობდნენ საბჭოთა კავშირის გარეთ. როგორი იყო მაშინ წარმოდგენები გარედან, დანარჩენი სამყაროდან საბჭოთა კავშირზე? როგორ ვთქვათ, ეს იყო ცივი ომის პერიოდი და ეს ყველაფერი იდეოლოგიზირებული თვალებით იყო დანახული, ვინც უფრო მემარცხენეზე უყურებდა სხვანაირად საბჭოთა კავშირზე, ვიდრე ვინმე ვინც უფრო კონსერვატორი იყო და ამიტომ ერთნაირი ხედვა ნაკლებად. მე მგონი უმრავლესობაში ძალიან ცოტა იცოდნენ საბჭოთა კავშირზე. მე სტუდენტი ვიყავი იმ დროს, აი 80-იან წლებში, აღმოსავლეთ ევროპის ისტორიის საგანი მქონდა მე და ჩვენ ვსწავლობდით და ჩვენთვის ეს როდესაც დაიწყო ეს პერესტროიკა 85 წლიდან ძალიან დიდი ამოჩენა იყო ეს რეფორმები და უფრო ადვილად გახდა შესაძლებელი საბჭოთა კავშირში წასვლა, მათ შორის საქართველოში პირველად მე 88 წელს აქ ამოჩდი და განსხვავებული ცხოვრების სტილი იყო, იმიტომ რომ ერთი იყო ეს ფორმალური ცხოვრება, ეს რომ სახელმწიფოს მიერ დაგეგმილი ეკონომიკა და მეორე იყო არაფორმალური. ეს რომ ეს რაც პირად ურთიერთობებში აი რა ქვია ჭtildeოვან ეკონომიკა და ეს ყველაფერი და ეს ნელ-ნელა გამოვიდა დასავლეთ მაყურებელისათვის მისვასწომელი გახდა, მაგრამ ყველაზე მთავარი იყო თვითონ სახელმწიფოს მეკონტროლირებული მედიის თვით წარმოდგენა და ამიტომ როდესაც აი საბჭოთა კავშირი დაიშალა უკვე მოულოდნელად გამოგვივიდა ამას, იმიტომ რომ ეს წარმოდგენა რომ ეს ძიმი იყო მდგომარეობა ეკონომიურად, პოლიტიკურად და ასე შემდეგ. თქვენ ყვებით უფრო ბოლო პერიოდს, პერესტროიკის პერიოდს, რომელიც თქვენ თვითონ გახსოვთ. მანამდე, მაგალითად, თქვათ სტალინის პერიოდში, როგორი იყო, თქვათ, წარმოდგენები დანარჩენი სამყაროდან საბჭოთა კავშირის მიმართ, რამდენად აღიქვამდნენ ისინი საფრთხედ. იყვნენ ადამიანები, რომელიც აი საქმის ქუში იყვნენ, აი ვინც მუშაობდა ჯორჯ ეფ კენედი, რომელიც მუშაობდა ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოში მოსკოვში 40-იან წლებში რა ხდებოდა, ან მაგალითად მიმართვენ მცერალი ბრიტანელი ჯორჯ ორველმა დაუწერა თავისი ნოველები ამ 1984 წელი, აი ზუსტად იმ ტოტალიტარულ რეჟიმზე, რაც არსებობდა სტალინის პერიოდში. ეს აი სამეცნიერო სივრცეში ძალიან ბევრი კარგი ნაშრომი არსებობდა, მაგრამ ფართო საზოგადოებისათვის ეს რაცა უცხო სამყარო იყო, ეს ნაკლებად იცოდნენ, ან როგორც მე გითხარით, იდეოლოგიზირებული თვალებით უყურებდნენ ამაზე. რაც შეეხება პუტინის მიერ ბოლო პერიოდში გაკეთებულ განცხადებას, ის ხშირად ამბობს, რომ საბჭოთა კავშირის დაშლა იყო გეოპოლიტიკური კატასტროფა და ერთიანი რუსეთის რღვევა. ადასტურებს ეს იმას, რომ მაშინაც, როდესაც საბჭოთა კავშირი არსებობდა, მოსკოვში საბჭოთა კავშირს განიხილავდნენ როგორც ერთიან რუსეთის იდეას. იდეოლოგიურად იყო ერთიანი პოლიტიკური და ეკონომიკური სივრცე, ამის გამო საბჭოთა კავშირის დაშლის მერე ძალიან ბევრი ეკონომიკური პრობლემა გამოჩნდა, ეროვნების პოლიტიკის გამო, აი იყვნენ ტერიტორიული კონფლიქტები ამოჩნდნენ, აი მათ შორის საქართველოს ტერიტორიაზე, ეს პუტინის ინტერპრეტაცია არის, რომ ეს ყველაზე დიდი კატასტროფა იყო მე-20 საუკუნეში. მე ვკითხულობ ევროპის მე-20 საუკუნის ისტორიას და კიდევ სხვა კატასტროფები, რომელიც აი ადამიანებისათვის და არა მარტო ევროპაში უფრო მნიშვნელოვანიც არის. მაგრამ ეს მისი როგორც ყოველპილი KGB-შნიკის ხედვა იყო, დაიკარგა ეს სამყარო, რაც მანამდე არსებობდა. გარდა პუტინისა, სხვა პოლიტიკოსები
რუსებიც მოსკოვში ხშირად საუბრობენ ამაზე, მათ საკანონმდებლო ინიციატივაც აქვთ, რომ შეფასდეს ოფიციალურად გეოპოლიტიკურ კატასტროფას. კატასტროფად ხომ არ ნიშნავს ეს იმას, რომ თქვათ შესაძლოა მოსკოვში ახლო მომავალში განიხილებოდეს კვლავ რაღაცნაირად მსგავსი ფორმატის აღდგენა. მით უმეტეს იმ ფონზე, როდესაც ბელარუსთან ასეთი თანამშრომლობა აქვთ, ერთიანი პარლამენტის შექმნა უნდათ, აქვე უკრაინის მოვლენებიც გავითვალისწინოთ. ეს რაც აი ჰიტლერ-სტალინის ან ცნობილი მოლოტოვ-რიბენტროპის ფაქტის გაფორმებით მოხდა ეს ევროპის გაყოფა ზეგავლენის ზონებად, ესეც მდელობა გამოჩნდა. აი მით უმეტეს ახლა უკრაინის კრიზისთან დაკავშირებით და ასე, მაგრამ ჩვენ უკვე არ ვცხოვრობთ აი იმ იდეოლოგიზირებულ გარემოში, როგორც არსებობდა მე-20 საუკუნის პირველ ნახევარში. ეს ყველაფერი გამოყენებული, ძალიან ცინიკურად გამოყენებული იაღარი არის ლეგიტიმაციის თავისი ინტერესების ლეგიტიმირებისათვის. ამაზე ძალიან კრიტიკულად უნდა განიხილოს, როგორც ისტორიკოსები ჩვენ სხვანაირად განვიხილავთ ამას და ეს შედარება ცოტა რთული არის, მაგრამ ეს ამოცანები აი ზეგავლენის ზონებად ეს არის ძალიან ბევრი მემკვიდრეობა კიდევ მოქმედებს პოსტსაბჭოთა სივრცეში, პოლიტიკურ კულტურაში, ეგრეთ წოდებული ნეოპატრიმონიალიზმი, აი ეს პოლიტიკური ფრაქციების ჩაიქების ფორმირება არაფორმალურ პოლიტიკურ პროგრამების მიხედვით, მაგრამ არაფორმალი ნაცნობებით, მეგობრობით, პატრონ კლიენტების მიხედვით და აი ეს კიდევ დღესაც მოქმედებს და ხოლმე წაიყვანს აი საქართველოს დღევანდელ პოლიტიკის მაგალითს, რომ საუბრობთ აი დაპირისპირება, რომელიც არ არის დაფუძნებული კონკრეტულ პოლიტიკურ ხედვებზე, პროგრამებზე, რაც დაეხმარება საზოგადოებას, რომ გაუმჯობესდა მისი ცხოვრება, მაგრამ ზედაპირულად გამოყენებული აი თეთრი, შავ-თეთრი, რაცა აი მტრის ხატრით, რაც სტალინმა დააფუძნა თავისი შიდა პოლიტიკურ სამყაროში. და ბოლოს ძალიან მოკლედ საბჭოთა მემკვიდრეობა ახსენეთ და ამიტომ მინდა კითხოთ ყველაზე მეტად პოსტსაბჭოთა ქვეყნებიდან გარდა რუსეთისა, სად იგრძნობა ეს საბჭოთა მემკვიდრეობა? ეს საბჭოთა მემკვიდრეობა, ხო, ესეც არაფორმალურ ქცევაშიც, ესომ კი შინაარსობრივად ეს მარქსიზმი-ლენინიზმი ცარცულში არის, მაგრამ ქცევის ფორმები, ჰაბიტუსები ხომ კიდევ დღესაც მოქმედებს. პოლიტიკაზე ვისაუბრეთ და იმ გაგებაზე, როგორ უნდა იყოს თანამედროვე საზოგადოება. ეს რაც საბჭოთა პერიოდში იყო ეს საბჭოთა ხალხი Советский народ, ხო, გადავიდა მერე საბჭოთა კავშირის დაშლის მერე ეროვნულ სახელმწიფოებად და წარმოდგენა კიდევ მოქმედებს, რომ ერი უნდა იყოს ერთგვაროვანი, რომ არ შეიძლება რომ განსხვავებული აზრები, ორიენტაციები, ან რაღაცა რომ ყველას უნდა იცხოვროს ერთნაირი ფორმით. ეს ნამდვილად საბჭოთა კავშირის გადმონაშთია.